Tika Ruhadze, ეროვნული სასახლის დირექტორი. Და მივესალმები შენ მაყურებლებს. მეც მოგესალმები მაყურებლებს. Სახელით და როგორ მიხარია რომ ჩემი გადაცემის სტუმარი ხარ? ლამაზეს ადგილას არის და ისედაც კარგი გადაცემა გაქვს და თან ესეთ საოცარ ადგილას. სულ გარემოს როგორ შეგირჩევდი თან ამინდი ხელს გვიწყობს რა შეგვიძლია ღია სივრცეში გადავინაცვლოთ. თან რეგულაციებსაც დავისვოთ, აი აქეთ დაბრუნდი შენ. დაბრუნდები აქეთ. როგორ ახ? კარგად. როგორ მიხარია? Șeni, stomarul. Mediu, șeni, cargator. Mediu, cargator, șeni, stomarul, stomarul, haos. Cargator, gadat, se mi-a dat ruhtă, evit, holme, mi se dat debit, a da mie, nihai, nu, uhtni, toale, psihic, europei, da, pirom. Cargator, tu evit, da. Mere, i se zmitkom, da, sađeru, tu ținut, tu ești, holme, se gima, olubli, stine, și nimhela, amagi, ga, čem, ze, čem, ta, opaze, čem, tu, olega, ze, tres, rog, kaš, kaš, rog, stone, sahe, bebi, ari, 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 Am trebuit să mă întorc. Am trebuit să mă întorc. Sau lobby de vitre, bit mede, ce mi-i grupe le vedem, mi-i grupe, și în de ce mi-i grupe, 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 Ia Ancheli, Bidzina Kornadze, Uamravi Adamiani, Iho Romelic, Asevul Guicopnečen, Helsta, Uprosta, Bidzalian Beuri Adamian, Uharoda, Jansov Kahidzec, Masosta, Dalian Beuri Didi Adamian, Facer, Skoncuna Gasov, de ce? Am gadare pe șire, Zithome, Monadele, Obasta, Memasos, Rogori, Gulis, Uri, Tusmendne, Nisini, Ahaltava. Igivei, televizia și Cixada, Zaza, Daraseli, Nargior Gobenda. Უბრალოდ ადამიანები ძალიან ბევრი ადამიანს ძალიან ბევრი დიდი სიკეთე აქვს ჩვენ აღზაში აქვს მონაწილეობა მიღებული და თუ კი რამე კარგი ვისწავლეთ გარდა იმისა რომ სახელმძღვანელოებით და განათლებით მივიღეთ უშუალოდ აი დიდი მენტორებისგანაც ძალიან ბევრი რამე მივიღეთ და მადლობა ხათინა ურისთვის იმიტომ რომ ჩემთვის მნიშვნელოვანია რომ ეხლა მით უმეტეს იმას აქში ვარ როდესაც ძველგაზრდებსა და ახალგაზრდებს შორის სწორი ხიდი უნდა გავდო ეროვნულ სასახლეში. გადასარევ ხიდზე ვისე მყარად, რადგან ეროვნული სასახლე ახსენე, აი ჩაისაც მოგვიტანე, მოგძანდით ამ სიმწვანეს მწვანე ჩაი მოუხსენ. ხა დაგომშვიდეს. მადლობთ, როგორც ყოველთვის ხარისხენი მომსახურებისათვის თბილისის მერიოდში, დიდი მადლობა. საოცარი ადგილია, ისტორიული ადგილია. კი ბატონო. Da, mi am regulat, Marta, ai robot sa sahle, ise eșene, baro, vin mesa rupande. Șacri, ce am tu ușa? Ușa, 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 Molucui David, șeni pirati iubile, șeni debate pirati arari, smagram, eronului sa sahle iubile, n-am plătit eronului iubile, da, hoia las guairti enepsi, iradi șehebe, conia, tu ar conia, eronul sa sahle este, da, gilo sa rogul sa mșim tovașcă, director, da, ravici, ai rado zambe vrin, sad kmeli, șeni sertet interiul și zelin, gata sem mioet, sunt sertet marhama. Da, zang argenam, tkiro, asta e regulat, ta nu dai tot tradiție, băi, ta nu e tkiro progres. E sari, ce tu ești italian, story, hedua, manageri, sau directori. Italian, didi ma doba, mă rog, tu ești, n-am duila ca sa hle, se ti adgilia, ro. Am asta e mzem, mi-a fost gilot, sa tu ești, nu, tu ești, li si ubile, sa ma gram, ua sa arbit, tkiro, e sa mă rog, sa tmi ubile. Imite omrom, nu s-a uțari adgilia, ca ha, romel, tu vas dit, sta pataras. Romul s-a uțarit, în șenu, bismi mart, ca sus, fa sensitiv, e bine, de natram, de natat, am șenu, bastan, sa cartulos istorii, bolo, sa ucunavani istoria, dacă au și rebul, nu mă gled, pe ori romar, vi se obrod, alian din Madloba, n-am dulat, s-a uțarit colectivit, s-a uțarit sacmit, da, am cuat niște italian, nici nu am nici sacmit, rahal gaz de emsahuron, ai am sacmit, ești colectivit, tu propro, ești sau la tute, am uțat lista asta. Mădloba, ideea este că ყველას, mădloba, mă urăbim să argua client, n-am văzut, urăbim, arți cu engarda, zogadat, medii izgândă, am știut mădliere. Tika,
Araerti tau bagzat de sasahle, machoris, nu, mi-arat smeguleba, ce-i titi, ai se titi, halonovi, perusarom, adgele, mi-sahle, dobre, și se scargaule, sasahle, și baușobada, pedagogul, bida, se șende. Ahla rahteba, i se uari tau bizda interesiba, i se uise aseul, baușimodi, i se uraua friuari, e... Ce nu știu dreptate să se iau, arăt doar ce cerebul este procesi. Dar am colectivis, rotul va părea pentru am colectivși, unul din scrisul lui Adam Ian Bivinț, este Shenoba, este Sakmet, Tuton Sasahus, Shinarsi, Kadar, Cine, Ambolos, dar este cam o lovă și Radganț. Și eu cum am nasele, nu cer da, da. Adam Ian Bivinț, concretul meu, Adam Ian Bivinț, Shonam, Kadar, Cine, este ma. Este un bloc de sia, e mitor, verga, dar ce vodor, o mare rigia. Magalita Zora e gutia sa zalis mai vid, gandar ce am tăiat teatralul meu, Martul Levaho, Gogito da zalis mai vid, Arut Krisha Cigovidzem, Haita Nam Hrebitro, Pioner Pilmi, Seu Pioner Pilmi, Opili, Oda, Beuris, Ara, Aieseti Saheli, Magram Rigiti da zalia Magari Pedagogit, gandar ce a zalia Beurisa. Amitom, mem, adobo suhti, Beurisa, Aiam, Hirsa Utașori, Suhoela za Hirsa Ulet, Vinț Namdulat, Esakme Moitanat Vendeta. Eram mi-vedi mașina cu zalem beuri baușui, treisa țari beuri baușui, mi-uhede atim se pandemia, da mi-uhede atim se reabilitația, da mi-uhede atim se reabilitația, da mi-uhede atim se reabilitația, da opile biuart, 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 da opile Natalie online, gada vida, anuas hibridul, stavle bebze, talem bebze, mimartule bitari, samet sniero cu hidan dat, rebuli americului cu hei, robotica, ikneba, avia modelire, ba, arhitectura, ola perimușa, absolut, amas, mimatebuli, asa gorele, sahelele, bo, mimartule bebi, romelic, ola zalenu, parsta, ishovul, ola magra, chance, toha, rotam, mziur, ola segret, armout, gedva, hopirul, mziur, მოყოლებული ყველა მუსიკოსი და თეატრალები და სახელოვნებო მიმართულებები უფრო ისეთი გამოსაჩენა თუმცა არანაკლები მნიშვნელობის სამეცნიერო წრეები ყავს სასახლის გაზდილი მომავალი მეცნიერები კი არა უკვე შემდგარ აკადემიკოსებზე და შვიდი ქვეყნის აკადემიის აკადემიკოსი დავით ლორსკი ბანძიდან დაწყებული ძალიან ბევრი ადამიანი კი და ძალიან ცნობილი სასახლე დიპლომატები არ ვიცი ფილოლოგები ენათმეცნიერები ზოგადად მეცნიერები ალპინისტები შეხარჩები ბატონი და ძალიან ბევრი ყავთ გაზდილი ეს ისტორიულად ხა ამ ტრადიციას თუ არ შეინარჩუნებ და ძალიან მაგარზე ნაშენებს არ გააკეთებ. ო, მარტო წარსულით ამაყობა არაფერს არ შეგვი. ამიტომ დღეს ჩვენ ვართ მუდმივად განახლებაში და საბედნიეროდ ძალიან ბევრი ადამიანი ახალი წყავს უკვე, იმიტომ რომ განახლებებში გულისხმება ახალი მიდგომები, შინაარსი, ანუ მეთოდური ახალი სასწავლო რაღაცა სტილისტიკის პროცესის შეტანა, იმიტომ რომ ახალგაზრდას თუ არ დააინტერესებ, შენ არც დიპლომს იძლევი და არც სერტიფიკატს, რომ უნდა თუ არა რაღაცისთვის დადიოდეს, მაგრამ ეს კიდევ უფრო მაგარი რამეა. Ანუ შეიძლება დედა მოგიყვანოს, მაგრამ სასახლე თუ არ შეგიყვარდა, ათასობით ბავშვით ყველა არ ივლის, ახა. დამერწმუნე რომ უყვართ ის საქმე, რასაც აკეთებენ, უყვართ ის გარემო. Da, პირველი ყოველთვის ნებისმიერ მიმართულებაზე, ხატვაზე მოვა, ჭადრაკზე მოვა თუ ავიამოდელირებაზე, პირველი ესეთ შეხვედრა სასახლის ჯგუფში ყოველთვის ეზღუნება სასახლის შენობას, იმ ისტორიას და როგორც მინიმუმ იმ ესთეტიკაში აღზრდილი ბავშვი, მე ვფიქრობ, რომ ყოველთვის ება იქ რომ მოიხიბლებიან და მე ხდები სასახლის შენობას. ხო, ეს სლოგანიც ესეთი აქვს სასახლეს, ესე გავაკეთეთ, თორსა რებრენდინგს ვიწყებდით სასახლისას. Რომ წარმატება იწყება აქ, იმიტომ რომ პირველ საბავშვო წარმატებას აღწევს აქ ადამიანი, ამიტომ ძალიან ისეთია, სენსიტიური თემაა, ბავშვებისთვის, ბავშვობის მოგონება ყოველთვის ყველაზე ძვირფას მოგონება რჩება და მარტო წარმატება იწყება ამ სასახლეში, რომელიც არის ქვეყნის მთავარ გამზირზე. Თბილისის გულში განახლება, რეკონსტრუქცია, ეს ალბათ კიდე ერთი სამამდლობელო თემა, იმიტომ რომ უმძიმეს მდგომარეობაში იყო მთელი კომპლექსი და თბილისის მერიამ კახკალაძის გადაწყვეტილება იყო მის გუნდთან ერთად.
datfilis განვითარების ფონდს გადაეცა ეს პროექტი სამართავად, პროექტით გაკეთდა უკვე 4 წელი დაჭირდა კვლევებს, პროექტირებას და უკვე იმ პროცესის და ეხა 1 წელია უკვე პანდემიაც არ დაკარგეს და ამ 1 წლის განმავლობაში უკვე შემოვიდნენ და კეთდება ძალიან კარგად. Მე ვფიქრობ, რომ 2024 წელს თბილისი ნახავს საოცრებას. ველოდებით. განახლებულს, თუმცა როცა ესე გივლის ხო, ქალაქის გამოგონილი. არა მარტო ახლა ეს პათეტიკაში რო არ გადავიჭრათ, როდესაც ესეთი პირობებია, რომ განახლება და შენობა ესე იქნება მოვლილი, შენ არა გაქვს უფლება, რომ შენ არსებულად არ გაიმართო. ხვალინდელი ევროპა რომ გვინდა, რომ ნამდვილი ევროპის წევრები ვიყოთ, რომ სწორედ ესეთ სამოქალაქო საზოგადოება გავზარდოთ ჩვენი ახალგაზრდების და ის მართვალი ჩავდოთ, რაც სრულფასოვანი ევროპელობის განცდას მოგცეს. სრულფასოვანად დავხედეთ და ჩვენც მივცეთ ჩვენი ევროპა. ხო, ჩვენ ხო ვიცით, კახა რომ ტრადიციულად ევროპის წევრები, ანუ განუყოფელი ნაწილი ვართ, მაგრამ ჩვენი ქცევით, ჩვენი სამოქალაქო შეგნებით უნდა ვიყოთ ამისთვის მზადა. სწორედ ეს ადგილია სასახლე, ეს არ არის არც ბაღი, არც სკოლა, არც კოლეჯი, არც უნივერსიტეტი, რასაც ფორმალური განათლება არ ავართ ჩვენ და არც მარტო სახელოვნებო ან სპორტული ან დამატებითი წრე არ ავართ. ჩვენ ვართ ფართე სპექტრის არაფორმალური განათლების ცენტრი და ეხლა სწორედ მიდის საუბარი იმაზე, რომ კულტურულ საგანმანათლებლო დაწესებულება ვიყოთ. მე რომ მივედი, მარტო სკოლის მოსწავლეები იყვნენ სასახლეში. ეხლა უკვე ახალგაზრდებიც არიან 26 წლამდე. მელნელოზრდი ხო? და ეხლა ვფიქრობ, რომ ის რა თეორიაც არის, რომ მთელი ცხოვრება შენ თუ გინდა, რომ წარმატებული ადამიანი იყო და შემდგარი და ბედნიერების შეგრძნება ან დაკარგო ცხოვრების განმავლობაში, ანუ ფერების აღქმის არ გეზარებოდეს რაღაცა ყურებს და ხელებს მარტივად არ უშვებდე ახლა. მე ვფიქრობ, რომ მთელი ცხოვრება, მე თვითონაც ამით ვარ დაკავებული, წელს ახლა მე მგონი შენ პირადად ისეც მოგიყევი, ბერკლის სერტიფიკატი ავიღე, იმიტომ რომ პანდემიის დროს რა ვაკეთო, მოდი გავიზიარებ სხვების გამოცდილებას, ნახავ როგორ აკეთებს სოფიოს ერთ-ერთი წარმატებული უმაღლესი სასწავლებელი ონლაინ სწავლებებს და ამ თამაში მე სერტიფიკატი შეგრჩა. ხო, გავიმართა. ის და მივიღე ეს სერტიფიკატი. ამიტომ ხუმრობა რომ იქით იყოს, ხო მთელი ცხოვრება ადამიანის რა არის? თუ გაქვს ინტერესი თეატრის, კინოს, ხატრობის, ხელოვნების, არ ვიცი, სულ ერთია მინანქრის. ნებისმიერ საქმიანობის მე. ეხლა რომ მოგინდეს და თუ ეს შენ გამშვიდებს და გაწყნარებს, შეიძლება ფარდა გიქსოვო, შეიძლება კერამიკაზე იმუშაო, ეს ყველაფერი თან საოცარი ოსტატები ყავს ამის სასახლეში და რატო უნდა დავკარგოთ დრო, რომ სულ რომ ცეკვაზე გინდოდეს, ქართულ ცეკვასაც კარგად გასწავლიო და ჩოხასაც მოგარგებენ და მოგიყვებიან ისტორიას, რატო უნდა გეცვას ეს და ჩვენ ტრადიციასთან ერთად რაღაც ახალსაც ისწავლე. თიკა, მე ვფიქრობ სტუდენტობის პერიოდიდან ვიცნობდა მე რე მეგობრებს და არაერთ ადგილას შეხვედრი ვარ, მათ შორის რამდენიმე შეხვედრი ვარ საპატრიარქოში და მე ვიცი შენი საოცარი დამოკიდებულება პატრიარქის ძემა და სიყვარული და მოგზალება ჩვენი პატრიარქისადმი. ამაზეც ვინებობ ძალიან შენი დამოკიდებულება, უკეთოდ ვინა ეკითხო შენი დამოკიდებულება ღმერთთან და სარწმუნოებასთან და რელიგიასთან. რწმენის გარეშე საერთოდ არაფერი არ გამოდის, ხო? სულ რომ ათეისტი ადამიანი გვისმენდეს ახლა, მინდა რომ დავითანხმო ის ადამიანი. რაღაცის წამს აუცილებლად. აუცილებლად რაღაცის, შენი ძალის, შენი უნარის უნდა გწამდეს, საქმის რომელსაც აკეთებ. სიყვარულის გარეშე არაფერი არ გამოდის, კახა. რამდენი უნივერსიტეტის დიპლომიც არ უნდა ქონდეს, მე ვიცნობ ადამიანებს, რომლებსაც ბევრი სოფლის უნივერსიტეტები აქვს დამთავრებული და ბედნიერების შეგრძნება არ აქვთ, იმიტომ რომ სიყვარულის გარეშე ცხოვრობენ. ამიტომ ეხლა ძალიან რო არ გადავიჭრა, მე მორწმუნე ადამიანი ვარ, სამწუხაროა გეუბნება, რომ შემწყნარებელი და ტოლერანტული უნდა იყო სხვა ადამიანის აზრის მიმართ. აქედან გამომდინარე, რწმენა ვფიქრობ ძალიან შინაგანი და ცოტა ინტიმურიც კი აა ადამიანისთვის. მადლობა ამ კითხვისთვის, იმიტომ რომ არასოდეს არც ერთ ეთერში არც არავის უკითხავს და არ მქონია საშუალება. მე საქართველოს პატრიარქის ნამდვილად ძალიან წამს, ძალიან მიყვარს და ძალიან მადლიერი ვარ ბევრი რაღაცის გამო ჩემ ცხოვრებაში და მე ის ადამიანი ვარ, რომელსაც შეუძლია თქვას, რომ მასაც არ ჩემდა მი გარკვეული დამოკიდებულება და
წლები მაკავშირებს, ეს არ არის ერთჯერადი, ორჯერადი, ან ხო იცი რომ იცი ან ხოლმე რაღაც თანამდებობაზე და მაშინ რომ იგი გადასაღებად. ხო, არა. Მე სულ პატარა ვიყავი, როდესაც მის უწმინდესობასთან ბედნიერება მერგო, რომ მქონოდა ურთიერთობა. Ძალიან ბევრ სასულიერო პირს ვიცნობ შესაბამისად და საქართველოს ეკლესიასთანაც მაგ ჩემი. კი ბატონო. Თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ ყველაფერს მათ ვიღებ. Და ძალიან ხშირად ქონია შეკითხვები და პასუხიც მიმიღია. Და ძალიან ბევრ პროგრესულად მოაზროვნენ სასულიერო პირს ვიცნობ. ეს იმათ პასუხად, თუ იმას შეკითხვა ექნება, რატომ წამს ან ეს ყველა ადამიანის პირადი საქმეა, თუმცა მე საქართველოს პატრიარქს ვუმადლი იმას, რომ ეს ეპოქა ბევრად სხვანაირი იქნებოდა, რომ არა ჩვენი უწმინდესობა. მე ძალიან ბევრ სიტუაციაში მინახავს ის, ძალიან ბევრი გადაწყვეტილების დროს მინახავს და ბედნიერი ვარ იმითი, რომ მინახავს როგორ ეხმარება ადამიანებს, სულიერად როგორ ეხმარება ადამიანებს ცხოვრებისეული სირთულეების გადალახვაში. Arasodes vetsdebi ron viqo misi kargi sulieri shvili ძალიან ვეცდები, მაქვს ეს შინაგანი პასუხისმგებლობა მის მიმართ, შეიძლება წელიწადი გავიდეს და ეხლა მით უმეტეს მას ჯანმრთელობა არ აძლევს უფლებას და ჩვენც ვერ ურთიერთობთ ასე, მაგრამ შინაგანად მაქვს მის მიმართ პასუხისმგებლობა. Და ვფიქრობ, სულ ერთია ეს პატრიარქის მიმართ გეკნება, უფლის მიმართ გეკნება, თუ დემშობლის მიმართ გეკნება, თუ საყვარელი ადამიანის მიმართ, შენ თუ პასუხისმგებლობის გზნობით და სიყვარულის გზნობით ხარ სავსე, შენ ერთინაბიჯით წინა ხარ კარგ საქმესთან და ხალხის საქმეები ისტორიაში არჩება. აი შენ ძალიან სწორი რამ ფიქრობცა დაიწერო, ეს არ მოლაპარაკე შინაგანია და ასე შემდეგ, ეს მართალია, იმიტომ რომ ღმერთთან ურთიერთობა შინაგანია. აი ამ სწორედ ამ შენი პასუხიდან გამომდინარე მინდა კითხო, შენი აზრით, აი რაში გამოვლინდება ჩვენი ადამიანების ხედა ღმერთის სიყვარული და ღმერთის ერთგულება, იმიტომ რომ მადლობა გქონდა ჩვენ ქრისტიანულ მართლმადიდებელ სახელმწიფოში ვცხოვრობთ, ჩვენ ეს არაგურჩევია და ამით ბედნიერებად დავიბადეთ და როიბადებით უმეტესობა ქრისტიანები ხდები და ყველა მის ხოთ უყვართ ღმერთო წამს. ხო, მაგალითად მე რო ვიძახი რომ მე თიკარუხაძე მიყვარს პატრიცე, მე ვშტილობ რომ ისე მოვიქცე, ისე რაღაც გავაკეთე, შეგხვდე რომ გაგიხარდე შენ, ხო? ესე ლოგიკურია. თუმცა მშობელი მიყვარს, მინდა გავახარო და მეგობარი მიყვარს, მინდა ვასიამოვნო. აი ჩვენი პატივისცემა და სიყვარული ღმერთისადმი რაში გამოიხატება, ან უნდა გამოიხატებოდეს, რომ მე ოდნავ მაინც კონდა სათქმელი ღმერთთან, რომ აი ღმერთო ვცდილობ რომ მიყვარდე. იცი რა, ალბათ არ მაქვს უფლება რომ სხვანაირადაც გიპასუხო, იმიტომ რომ უფალმა გონება იმისთვის მოგცა, რომ ხანდახან დავფიქრდეთ, ხო? პირიდან რა სამოუშვებ. და ფიქრის უნარიც მოგცა. კი ბატონო. Ну, в любом случае, медицинерба мне ჯერ სხვა ვერა ვერ დაადასტურა, ხო? რა არის გონება, ამაზე მიდის და როგორ არის ეს მოწყობილი და ნეიროლინგვისტიკაც ამას შეისწავლის და მთელი მეცნიერებები ამის გარშემო. ამას წეღანაც აქი გითხარი, კახა და ვფიქრობ, რომ პასუხისმგებლობის გრძნობა საკუთარი თავის მიმართ ძალიან ბევრი თემები არსებობს, ხო? ოჯახის შვილობა არსებობს, მეგობრობა არსებობს, ოჯახი არსებობს, სადაც უკვე შენ ოჯახს ქმნი და არა შენი წინაპრები. ძალიან ბევრი თემა არსებობს, რომელსაც ადამიანი რაც უფრო იზრდება, მით მეტი გაქვს ეს პასუხისმგებლობა, რომ ყველა კუთხეზე არიტკინო და არ დაეტაკო ყველა კუთხეს და მე სწავლობ ნელ-ნელა და ყველაფერთან ერთად მე ვფიქრობ, რომ ფილოსოფია ცხოვრების არის შენი საკუთარი თავის შეცნობა. ღმერთიც ამას გეუბნება და კანონიც ამას გეუბნება, რომ გადავიტანოთ საერო. ხო, რომ არ უნდა დააშავოთ, იმიტომ რომ კანონით ეს დაშჯადია და უფალი გეუბნება, რომ ეს უბრალოდ ცოდვაა, ხო? ცოდვას გეტყვიან თუ დანაშაულს გეტყვიან, რაღაც მუხს მოგიყენებენ თუ არ მოგიყენებენ, ამას მნიშვნელობა არ აქვს. ამას შენი შინაგანი განვითარება, შენი შინაგანი სამყარო ამის უფლებას ნამუსი, რაც კიდე ის დააფხვი. შინაგანი ხმა. უფლისშიშ დაარქმევ თუ რაღაცა. ყოველ მეცნიერულ დონეზე ამას სხვა რამე ქვია, იურიდიულ კონსტიტუციაში ან კანონმდებლობებში ამას სხვა მუხლები ქვია და კანონები ქვია, აკონტროლებს და ღვთის ჯულ კანონით ეს სხვანაირად ითარგმნება, მაგრამ საბოლოო ჯამში მე მყავს უახლოს მეგობრები
ებრაელები, მუსლიმები, სხვადასხვა ერის წარმომადგენელი ადამიანები და სხვადასხვა აღმსარებლობის. Მაგრამ ჩვენ ყველანი, როდესაც ერთად ვართ, ჩვენ თანხდებით იმაზე, რომ ჩვენ ერთ რატო ვართ მეგობრები? იმიტომ რომ ყველა რელიგიის მიმართ ჩვენ ვართ ტოლერანტულები, შეგვიძლია სიყვარული, შეგვიძლია მეგობრის გატანა. ვართ გვინდა რომ ვიყოთ კარგი პროფესიონალები, ვისწავლოთ, არავინ დავაზიანოთ ჩვენი პირადი საქციელების გამო და ჩვენი ეგოიზმით არ შევიწიროთ გარშემო მყოფები, ხო? გვინდა რომ იყოს მშვიდობა, გვინდა რომ იყოს კარგი სამყარო, გვინდა რომ იყოს გადაერთლებული. პატივს ვცემთ უფროს, შობელს და იმპლიადას და გვინდა რომ ახალგაზრდები ჩვენზე უკეთესები იყვნენ. თქვენ ახლა ამას დაარქვეთ. ვისთვისაც როგორ მისაღებია. Მე ვფიქრობ, რომ კარგი პროფესიონალიზმი ღმერთის სიყვარულია. აი როგორ არის კარგი ადამიანობის გარეშე კარგი პროფესიონალიზმი წარმოვიდგენია. ეს ყველაფერი ერთმანეთში რაღაცნაირად გადადის, ზედმეტ ფილოსოფიაში არ მიყვარს საერთოდ გადაჭა, მაგრამ რადგანაც ვკითხე, ცოტა გადაგჭერი. ხო, იპასუხე. კი ბატონო, დიდი მადლობა თიკა, სალაპარაკო მომბრალი გოქვს, მაგრამ ჩვენ დრო ციცებობა და უნდა დაუბრუნდეს შენს საფრთხეს, რომელიც აქვია და ვისარგებლო შემთხვევით. ძალიან მიხარია, წარმატებებს გისურვებ და ძალიან მიყვარხარ და ყოველთვის ჩემისენ ერთგულ გულშემატკივრას. ძალიან დიდი მადლობა, საოცარი ყველაფერი რაც რაღაცნაირად ლამაზად გაქვთ ამ გადაცემაში და მადლობა რომ მომიწვიეთ და იმედი მაქვს რომ ისეთ მომავალთაობას გავიგებთ კახა რომ შენც მეც და ბევრი ადამიანიც მე ვიამაყებთ იმითი რომ ასეთი ქვეყანა მისთვის ერთი აგური დავდეთ და ესეთი ახალგაზრდები გვაქვს. მადლობა. შემდეგ გადაცემა ჩავწეროთ უკვე რეაბილიტირებულ სასახლეში. კი ბატონო. დიდი მადლობა. რომ მესიმადლობა თიკა. ჩემი შემოქმედებაც ბრწყალებში შეიძლება ითქვას, სწრაფვა მისგან, ღმერთისგან.